საზოგადოებრივი ინიციატივების გაერთიანების ცენტრი რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციასთან ერთად პეტიციით მიმართავს რუსეთის პრეზიდენტს. ისინი ითხოვენ, რომ მოხდეს ქვეყნის დეოკუპაცია. უკვე ხვალიდან კი არასამთავრობო ორგანიზაციები პეტიციასთან დაკავშირებით ხელმოწერების შეგროვებას დაიწყებენ და ხელმოწერილ მიმართვას ვლადიმერ პუტინს გაუგზავნიან. ასევე ორგანიზაციები მოუწოდებენ საქართველოს ხელისუფლებას და ოპოზიციას, რომ კოჰაბიტაციის რეჟიმში ერთობლივი ძალებით მოაგვარონ ოკუპაციის პრობლემა. ჩვენ არ ვართ ხელისუფლება, ჩვენ ვართ 3000 წლოვანი ისტორიის მქონე ხალხი და პირდაპირ გულწრფელად და უშუალოდ თქვენგან მოვითხოვთ პატივისცეთ ჩვენ სახელმწიფოებრიობას, ტერიტორიულ მთლიანობას, ეროვნულ ინტერესებს და შეწყვიტოთ საოკუპაციო რეჟიმის გაგრძელება და ნუ მოვიჭრით ერთმანეთთან კომუნიკაციის უკანასკნელ საშუალებას, თუნდაც ილუზორულს, რომელიც ამ ბოლო ხანს გაჩნდა. ახლა მოგიწოდებთ, რომ ღიად დაგვიფიქსიროთ თქვენი პოზიცია ქართველი, რუსი და მსოფლიო საზოგადოების წინაშე. როგორია თქვენი არჩევანი საქართველოსთან მიმართებით. თქოთ გაითვალისწინოთ, რომ ჩვენ მზად ვართ მეგობრობისათვის, მაგრამ არასდროს არ შეგვშლია და არ შეგვეშლება მტრისათვის პასუხის გაცემა. თუ წინამდებარე პეტიციის გაცნობის შემდეგ ისევ დაიღვრება სისხლი, პირადად თქვენს ინდიზე იქნება ყოველივე და ამაზე პასუხს შთამომავლობა აუცილებლად მოგთხოვთ თქვენ.